მოვამზადოთ სამარხო ფუნთუშები ჯემით და ჯემის გარეშე ვანილის, თაფლის და ლიმონის არომატით. დღეს სრულიად სხვა რეცეპტის გაზიარებას ვაპირებდი, მაგრამ იმდენი შეტყობინება შემომივიდა სამარხო ფუნთუშებთან დაკავშირებით, რომ გადავწყვიტე სასწრაფოდ ჩამეწერა. თან როგორი ჰაეროვანი და ძალიან არომატული. მომზადება კი ძალიან მარტივია. გვჭირდება 500 მл თბილი წყალი, 1 სუფრის კოვზი საფუარი, 1 ჭიქა შაქარი, ნახევარი ჩაის კოვზი მარილი, ლიმონის ცედრა და წვენი, ვანილი და 3 სუფრის კოვზი ზეთი. ეტაპობრივად დავამატებთ ქვილს, რაოდენობას აღწერაში მიუდითებთ, მოვზელთ ცომს, შემდეგ ვამატებთ 1 სუფრის კოვზ ძმარს და კვლავ 3 სუფრის კოვზ ზეთს. კარგად მოვზელთ და დავასვენებთ თბილ ადგილას. ცომი მზად არის, ამოვიღებთ გუნდებს, მე ნაწილში მოვათავსე კომშის ჯემი, ნაწილი კი გავაკეთე ჯემის გარეშე. ვისაც გიყვართ, შეგიძლიათ დაამატოთ ქიშმიშიც. ცომს დავასვენებთ 20 წუთი და თავზე გადავუსვამთ თაფლიან წყალს. გამოვაცხე 180 გრადუსზე ორივე წვით კონვექციით 25-30 წუთი. თავზე მოვაყარე ვანილი და შაქრის ფანტელი.